საქართველოს საჯარო სკოლებში კორონავირუსის დადასტურების შემთხვევაში კონტაქტები იზოლაციაში აღარ გადავლენ. მათ 10 დღის მანძილზე მხოლოდ პირბადის ტარების ვალდებულება ექნებათ. შესაბამის ბრძანებას ხელი ჯანდაცვის მინისტრმა 10 სექტემბერს მოაწერა. ასევე მოხსნილი არის 1-მეტრიანი დისტანციის დაცვაც, თუმცა ძალაში რჩება ანტისეპტიკური ხსნარის დისპენსერების განთავსება სკოლის შენობაში და რესპირატორული სიმპტომების მქონე მოსწავლეების სპეციალურ ოთახში გადაყვანა.